შინაგასაქმე და სამინისტროს თბილისის მთავარი სამმართველოს ძველი თბილისის სამმართველოს მეშვიდე განყოფილების თანამშრომლებმა 17 მაისს კოლმეურნეობის მოედანზე მომხდარი ინციდენტის მონაწილე 4 პირი პოლიციის დაუმორჩილებლობასა და წვრილმანი ხულიგნობის ფაქტზე ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 166 და 173 მუხლები დააკავეს. აღნიშნული დანაშაულის ჩადენა ითვალისწინებს ჯარიმას ან ადმინისტრაციულ პატიმრობას 90 დღემდე ვადით. 17 მაისის ინციდენტთან დაკავშირებით გამოძიება გრძელდება. სამინისტროს ქალაქ თბილისის მთავარი სამმართველოს ძველი თბილისის სამმართველოს თანამშრომლებმა 17 მაისს კოლმეურნეობის მოედანზე მომხდარი ინციდენტის მონაწილე 4 პირი პოლიციის დაუმორჩილებლობის და წვრილმანი ხულიგნობის ფაქტზე ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 166 და 173 მუხლებით დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს 17 მაისს მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით სისხლის სამართლის რამოდენიმე საქმეზე გამოძიებას აგრძელებს.